am tăvarit crasațe, axalam pe statia totona va găgați. Showis tragedii, smetert met adres, pasuha bismire bisnațuat, axalik itrobic în debas. Tiki zona și ceasul și nagan sac meta ministri, spiruali gamocena mediastan, sahali suplebo propagandistul i hazi struliat saperi spiru ahmocin datumța. Israel stres gomela urma aghiara sa zogado ebistus peura dupro tuli mosasmeni de dasa cerebeli. Sabedis erogame, stiki uri ubedure bisona și vert preneb samzebro samușa obis, ceatare bisce sa zlebloba condat tumța. Საჭიროება ministris განმარტებით ხელისუფლებამ უბრალოდ ვერ დაინახა. Უცნობია უთხრა თუ არა იგივე შოვში ჩასულმა გომელაურმა იმ ადამიანებს, რომლებმაც ოჯახის წევრები უმძიმესი ტრაგედიის შედეგად დაკარგეს და მათი პოვნა დღესაც შლამითა და ტალახით დაფარულ კურორტში ვერ ხერხდება. Ირაკლი ვაჩიბერაძე შემოგვერთდება სტიქიის ზონიდან. Ირაკლი, დავიწყოთ ბოლო ინფორმაციით, არის თუ არა სიახლეები შოვიდან და როგორი იყო შინაგან საქმეთა ministris აღიარება 11 დღიანი დაგვიანების შემდეგ? Rachaši stikiis zonaši gasuli 48 saatiani samtebro ghonizdebebi ushedegot dasrulda. Sagangebo situatsiebis martvis samsakhuris tanamshomloba gasuli 2 dghisa da ghamis ganmalobashi vertserti adamiani mitsis martsashi veripoves. Stikiidan me11 dghes Onis munitsipalitetshi shinagan sakmeta ministri Vakhtan Gomelauri chamovda. Bunebrivia tsven mediis tsarmomadgelebs ministrotan khonda randomime shekitva matshoris ert-erti mtavari iqo, ratom daazliana vertfrenma randomime saatis ganmalobashi tum ამაზე გომელაურმა განაცხადა, რომ ვერტფრენს არ დაუგვიანია ის ავტომობილი არ არის, რომ რამდენიმე წამში დაქოქო და დანიშნულების ადგილზე წავიდეს. ვერტფრენს ჭირდება შესაბამისი პროცედურა და სწორედ აქედან გამომდინარე მოხდა რამდენიმე საათიანი პერიოდი. ასე განაცხადა ვახტანგ გომელაურმა. ჩვენ ახლა მინისტრს ვკითხეთ, თუ როდის ეყოლება ქვეყანას ახალი ვერტფრენები, რადეც მინისტრმა განაცხადა, რომ წელს ეს ვერ მოესწრება, მომდევნო წლის მარტში კი ქვეყანას სამი ახალი ვერტფრენი ეყოლება. Ჩვენ ასევე დაინტერესდით, აქვს თუ არა ქვეყანას ღამისფრენის საშუალებები, რადგან ვახტანგ გომელაურმა განაცხადა, რომ შესაბამის უწყვეტები აღჭურვილი არის ღამისფრენის საშუალებები, თუმცა რატომ არ გამოიყენა შინაგან საქმეთა სამინისტრომ 3 აგვისტოს ღამისფრენის საშუალებები, ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს. ასევე მინისტრის შემდეგ თქვენ ჩავწერეთ რაჭა-ლეჩხუმ ქვემოსვანეთის მაჟორიტარი დეპუტატი გოჩა ენუქიძე, მასაც იგივე შეკითხვა დაუსვით. გოჩა ენუქიძემ განაცხადა, რომ აქვს თუ არა ქვეყანას ღამისფრენის საშუალებები, ის ამ თემაზე კომპეტენტური არ არის, თუმცა დაზუსტა ის, რომ ფაქტია შესაბამისმა უწყებებმა ღამის საათებში ვერ იმუშავეს. Vertfrenები ჩამოვიდა დაახლოებით 3 საათში. Vertfreni არ არის ახლა რუსიფედიას მანქანა რო დაჭდე და უცებ გავარდე, მას მომზადება ჭირდება. Იყო მეორე ამინდი იყო ძალიან ცუდი. თითქმის 2 საათი ღრუბლებს უვლიდნენ რომ შემოფრენილიყო ხეობაში. Იმუშავეს, მაინც ჩამოვიდა ვერტფრენი, იმუშავეს შუაში სადაც კუნძულზე იყო 70 ადამიანი. გამოიყვანეს უსაფრთხო ადგილას. Რა შეეხება რატო არ დაფრენდნენ ღამე? Რატო არ? ამაზე აღჭერა მაქვს ახსნილი. ვინც ერკვა ამ ავიაციაში ყველას კარგად ესმის. Გვაქვს ჩვენ ღამისფრენი საშუალებები, შეძენილი გვაქვს, შეგვიძლია ვიფრინოთ, თუმცა არის ძალიან დიდი რისკი, ესე რომ ვთქვათ. Და თუ მართლა ადამიანის სიცოცხლეს არ ემუქრება იმ წამს რაღაცა, რომ გარისკოს პილოტებმაც არ არის მიზანში წვნენ, არ არის დაშვებული, არ შეიძლება რომ უბრალოდ რომ შეიძლება დილით გამოიყვანოთ 3 საათში ადამიანები, გავრისკო და ვერტფრენი დაუღუპოს ან პილოტები დაუღუპოს. ამის საშუალების ვერტფრენები ყავს თუ არ ყავს? Მოდით, მე არ ვარ კომპეტენტური და გითხეთ სპეციალისტებს. არ მოგიხიხავთ ამ პერიოდის განმავლობაში? Არა, ვიცი რომ არ ვერ ვიმუშავეთ ღამის საათებში, ეს თქვენ ძალიან კარგად იცით და არ ვიცი ახლა ამაზე ის აპელირება და ისევ ამას დაბრუნება, ჩვენ გლოვობთ და სხვა პრობლემები გვაქვს. Magistrat, Rachaši Mokhtaris, Tikiuri Ubedureba, este region și popidam Taurebi Adamianebis, este adertidam Tavaris, asta o brotema. Onis municipalitatea și Taurebi Ambobedom, am maștabis Tikiuri Ubedureba, mat arasote sara, unahal, intis masa și arian Mokolili Matfim, nase sale din Negu Brebi, atele arian Garda Tulebi, atele uahle și nase sale. Masli, მეუღლის ბიძაშვილი და ბავშვის ნათლია. დაკარგულები არიან? დიახან დროზე ვერ იყოს. შოვში იყვნენ, მუშაობდნენ, ისინი იყვნენ ხელოსნები. Და არ ვიცი, შეიძლება დნმ-ით დადგინდეს და ნაპოვნებიც არიან. ჩვენ არ აქვს ჯერი ფემური ჩარკვიანი, ნიკოლოს ჩალაძე და დიმიტრი ფირცხალავა. ამ დრომდე არაფერი არ იცით 3 აგვისტოს შემდეგ?
Arseti ar mahsus, rioni roadi deboda, ce-mi va tuhem da iski mahsus, randeni megera, tati tristin, atatelta ci este gada iroda holmeda. Șovisken sulara periara, tosara opila dahla, ramuhtam na iubenuro, randeni ahlobel, randeni stace savidaivo. Anu iți snobdit care dați ruleps? Ki? Binaria, tu ai? Ce mi șuile mi s-am hanagebi, ce mi soplele mi, bizoșuile mi, mi se clasuile mi, rami, ci vina har. 84 დაკარგული, აქედან 22 იდენტიფიცირებული, 84 გარდაცვლილი, უფრო სწორად, აქედან 22 იდენტიფიცირებული და 9 დაკარგული. ეს ციკლის მე-16 დღის სტატისტიკა არის რაჭის რეგიონში. Მადლობა, ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა ბოლო ცნობებით სტიქიის ზონიდან. Შეუსაბამო გარემოებების სახელმწიფო დასკვნაში დღეს გავრცელებული შოვის სატელიტური ფოტომასალი დგინდება, რომ 3 აგვისტოს სტიქიის გააქტიურებამდე თითქმის 2 საათნახევრით ადრე მყინვარის ბორცვის სამხრეთ-აღმოსავლეთით წყლის მომატება, ანუ ყინულის დნობა უკვე დაწყებული იყო, რაც დამოუკიდებელი ექსპერტების მოსაზრებით ნიშნავს მხოლოდ ერთს: შეუქცევადი პროცესის წინასწარ განსაზღვრა შესაძლებელი იყო და დროული რეაგირების შემთხვევაში ხელისუფლება ტრაგედიას თავიდან აიცილებდა. Სისვაძე გაეცნო სატელიტიდან გადაღებულ ფოტოებს და გეოლოგების დახმარებით 3 აგვისტოს ქრონოლოგიის აღდგენა შეეცადა გისმენთ ნანიკო. Saida gachanda kheobashi im raodenobis tsqali romelmats ukve stikhiuri ubedureba gamoitsvia. Es aris mtavari shekitva romelsats garemos eronuli saagento jerjerobit pasuxs artsems, tumtsa am pasuxs am kitvaze pasuxi ikneboda mtavari imis dasadgenat tu ramdeni khnis ganmalobashi vitardeboda metsquli protsesebi kheobashi. Tumtsa erti aras ambobs garemos eronuli saagento ris mtkitsebats stilobs is da meore tu ra foto masala da mtkitsebulebebi moipoves da moukidebelma მეცნიერებმა. Სატელიტური ფოტომასალით მტკიცდება, რომ ყინვარ ბუბაზე და თბილისაზე მეწყრული პროცესები ჯერ კიდევ ტრაგედიის დღეს, დილის 12 საათზე არის დაწყებული, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობას რამდენიმე საათი ჰქონდა იმისათვის, რომ უსაფრთხო ზონაში შეეფარებინა თავი. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ჩვენ დღეს მეცნიერებს ვესაუბრეთ, რომლებიც ამბობენ, რომ მათმა კოლეგებმა მიაწოდეს სატელიტური ფოტომასალა, რომელიც არის დათარიღებული 27 ივლისით და იქ ჩანს, რომ მყინვარ ბუბაზე არის მოწყვეტილი მიწის მასა, რამაც შემდგომ უკვე დააშქარა ეს მეწყრული პროცესები, რაც იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში მზადდებოდა მეწყრული პროცესები, რამაც სტიქიურ უბედურებამდე მიგვიყვანა. Შოვის ტრაგედიიდან 11 დღე გავიდა, მაგრამ გარემოს ეროვნულ სააგენტოს ჯერ კიდევ არ უთქვამს, საიდან და როგორ გაჩნდა მყინვარზე იმ რაოდენობის წყალი, რომელმაც შოვში სტიქიური უბედურება გამოიწვია. სამაგიეროდ დადეს წინასწარი დასკვნა და ყველაფერი მოულოდნელობებით ახსნეს. მეცნიერებისთვის სახელმწიფოს ვერსია თავიდანვე ბუნდოვანი და არადამაჯერებელი იყო, მაგრამ მას შემდეგ, რაც სატელიტური ფოტომასალა მოიპოვეს, დასკვნაში კიდევ უამრავი შეუსამამობა აღმოაჩინეს. ეს არის კლასიკური გლოფი, ანუ როდესაც მყინვარი დნება, იქნება ინტრაგლაციალური და პერიგლაციალური ტბები, ანუ წყალდება მარტივ ენაზე რო გითხართ. არავით არი აქ 5 ბუნებრივი სტიქიის ზედება არ ყოფილა. Თავარი არის გლაციალური კვარცოფი, თავარი არის მყინვარი, რომელიც დამდნარია, მოდის. ეს ვიდეოგრაფიკა 3 აგვისტოს სტიქიის გააქტიურებამდე 2 საათით და 15 წუთით ადრე კარგად ასახავს მყინვარის ბორცვის სამხრეთ-აღმოსავლეთით გავრცელების არეალებში წყლის მომატებას, ანუ ყინულის დნობას. უშუალოდ ბორცვი და მისი ჩრდილო-დასავლეთი ტერიტორია ღრუბლითაა დაფარული და მათზე დამოუკიდებელი ექსპერტები ჯერ ვერ მსჯელობენ, თუმცა დარწმუნებულები არიან, რომ პროცესები გაცილებით ადრე დაიწყო, ვიდრე ამას გარემოს ეროვნული სააგენტო მტკიცებს. ზე ჩანს უფრო მეტი უკეთხევად მდგომარეობაში არსებული წყლის ნამოქმედარი სადინარები თუ დატბორის არეალის ახალი ტერიტორიები, რომლებიც აქამდე არ ჩანდა. ეს დასკვნა იყო პირველივე დღეებში გამოქვეყნებული და ბუნებრივი ამგვადმოსახედა, როცა უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს, ხედავთ, რომ უკვე გასაახლებელია. ანუ ამ პერსპექტივიდან ჩანს, რომ ეპიზოდები ამ დამონაცემები ამ დასკვნაში იყო საინტერესო, მაგრამ ახლა უკვე
albat saciruarom, ahali documente daidos. Cartul ma geologeb ma ucamires, ucholi colegi biscandama de biti masale bisada, chansrom inwar bubaze, micis masa, jerkede vudstașu divlis motroda. Geologeb ieci obendromam șoaleci, șovidan da ahlobici 8 km, dinare bubaze, alapotim, coetrad gaganiere buliro, anum mesclul hvarcopuli procese bi icuque ertic viristatske buliro. Rața stavi supla ceț dom dinaris gadaketva gamoetsuia. Justi tarihis mititeba asetikulevebit sheudzlebelia, magram ais ro gaizarda saptxe am mqinvartan, sheidzleba aseti rames shesadzlebelia satelitur imidzebze dakvirvebit. Ik chveni kolegebi svatshoze zainteresuo imasats aghnishnaven pirveli rats mogtsera chvenma tvartsebi shveitsarulma kolegam isai rom 27-chi chans ragas qdezvavi ara, magram chamoshla ai ik sadats shemdeg es mukhta da ის კაცი წერს რომ ასეთი რამეო ჩვეულებრივ ასე ვთქვათ არ გვაძლევს ზუსტი პროგნოზის საშუალებას, მაგრამ ეს ჩამოშლა რომ იწყება იქ ჩვეულებრივ მერე უფრო მასშტაბური მოვლენები ვითარდებაო. იყო თუ არა მასშტაბური სტიქიის პროგნოზირება შესაძლებელი, გეოლოგები ამბობენ რომ გამართული მონიტორინგის სისტემების არსებობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნებოდა ტრაგედიის მასშტაბის შემცირება, პროცესების აღმოჩენა და ხალხის დროულად ევაკუაცია. მეცნიერები გვიმტკიცებენ რომ იმ შემთხვევაში თუ კი შოვში მყინვარზე ადრეული შეტყობინების სისტემა იქნებოდა დამონტაჟებული, დასახლებამდე შლამის ჩამოსვლამდე დასახელებული დრო 8 წუთიც კი სრულიად საკმარისი იქნებოდა მოსახლეობას უსაფრთხო ადგილისთვის შეეფარებინა თავი. 8 წუთი რო ქონდა, ჩემი აზრით ისიც სავსებით საკმარისი იყო იმისათვის, რომ ადამიანებს აი კოტეჯებში, ვინც იყო დაბანაკებული, მათ 120 მეტრი გაერბინათ, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ფუნქი ადამიანის ასე რომ ვთქვათ, მაქსიმალური სიჩქარე სირბილის არის დაახლოებით 10-12 კილომეტრი საათში. Და თუ ამ შემთხვევაში ხვარცოფული ნაკადი სიჩქარე იყო დაახლოებით 70-80 კმ/სთ სიჩქარე და მას დაჭირდა 8 წუთი ამ მანძილით დასაფარად, მე დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამისი რეაგირების მექანიზმის და საევაკუაციო გეგმის და არსებული სენსორების პირობებში ადამიანები თავისუფლად გაივლიდნენ 150 და 200 მეტრს გაირბენ. Geologebi ახლა რამდენიმე მიმართულებით იკვლევენ, რას შესაძლოა გამოეწვია მეწყრულ ღვარცოფული პროცესების ასეთი გააქტიურება შოვში. Თუმცა რაჭაში წლებია საუბრობენ, რომ მდინარე ბუბისწყალი მეწყრული პროცესების გამო ხშირად გუბდებოდა და ამაზე ყურადღება არავის გაუმახვილებია. Sopel Orta Batumshi, mosakhleoba dakhmarebas itkhovs, Khelvachauris munitsipalitetis am sopelshi gvartsopuli protsesebis saptxi arsebobs. Adgilobriobi qobian rom dinare Qorolisqlis Kalapottan akhlos 60-amde koteji tslebia ukanonot chendeba. Dinaris adidebam ki shesadzloa sheuktsevadi protsesi gamoitsios da kotejebi tslit dafaros. Sopel Orta Batumshi nebismier dros situatsia sheidzleba sitsotskhlistvis sashishi gaxdes. Dinare Qorolisqalshi Kalapotis piras ashenebulma kotejebma shesadzloa soflistvis mdzime shedegebi moitanos. Adgilobrivebi gasutslebshi mopta stikiebs ixseneben da amboben rom tsqalmovardnebi sopelshi khshiria. Aset shemtkhovashi ki soflis territoria itporeba da sakhnav sates mitsebtan ertat khidebits miaqs. Ramodenime tslis ukan mak ახლოს ზუსტად მაგ კოტეჯები ხა სადაც არის გაშენებული, ჯერ შუა ამ დინარეში კოტეჯების გაშენება ხდება და სათხდება, მსოფლიოში არ მინახავს დირავის კალაპუჩი კოტეჯები შენდებოდეს და მაგ იმ ხელაზე იყო ადიდებული, რომ მაგიდან 3 მეტრის ზემოთ თევზის აუზი დაშალა, ასე რომ ვთქვათ, ხიდი წაიღო. მაგ ის ამომავლოდ შეიწირავს რამოდენიმე ადამიანს. Tu ეს არ მიეხედა და არ მოწესრიგდა? Ну, საჭიროებას ქნის, რა ვარქნის. Თუ შეიძლება ამ შემთხვევაში დედაtildeება. Დიდდება განდინა გადადის იქეთ კალაპოტებში, იგი თუ დიდია დიდა შეიძლება სასახლეებში შევიდეს. Am ferit să alesi copila. Ac ce mi am ovide, zoși să dau țale mesahli, da, ikrasi zams. Dinare, ha. Ha, dinare. Anu, ari holmes, ești. Ok, gava, o țițeli, șeleva, aradideva, aradideva, aradideva. Geologebistvis gaugebaria, ratom gaitsa kotejebis ashenebis nebartva gvarcopuli mdinaris kalapotchi, romelits 5 წელიწადში ერთხელ მაინც დიდდება. Ექსპერტები პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ და მოითხოვენ ადრეული შეტყობინების სისტემის მთიან აჭარაში დანერგვას, რათა სამომავლოდ უბედური შემთხვევების თავიდან აცილება შესაძლებელი იყოს. Ერთული რომ მაგ დასკვნა არ უნდა გაცემულიყო მაგ მდინარიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს არის ყვაძეს თითქმის ყოველ 5 წელიწადში, ყოველ 6 წელიწადში, ყოველ
ხარჯავს. ატმოსფერული ნალექების უხვი მოსვლის შემთხვევაში სულ აქტიურდება და იწვევს წარეცხვას მთლიანად სანაპირო ზოლს. Mit umetes magadgilebshi su qovltis itporeboda da xteboda mag territoriis datporva mdinaris mie rotsa ari tsqalukhoba. Samushaoebi rom kanondargvebita shesrulebuli ეჭვი areparebba adgilobriu opozitsias. Khelisuflebis oponentebi prokuraturas gamodziebis daqebisken mouzodeben da khelvachauris meriisgan kotejebis dauqovnebliv demontash moitkhoven. Ყიდვა აუქციონის სახით 2020 წელს მოხდა, 2021 წლიდან დაიწყო აქტიური სამუშაოები. არაერთხელ ვეცადეთ, რომ კომპანიასთან დაგვეპყარებიან კავშირი, მაგრამ უდავოდ უშედეგოდ, როგორც ხედავთ, არც საინფორმაციო დაფა არ გამოკრული, არც არანაირი უსაფრთხოების ნორმები არ არის დაცული და ერთადერთი რამ აინტერესებს აქ მცხოვრებლებს, რომ რამდენად უსაფრთხოა ეს კოტეჯები და თუ არ არის უსაფრთხო, დაუყოვნებლივ მოხდეს დემონტაჟი. ჩვენი ინფორმაციით მხოლოდ 15-16 კოტეჯზეა ნებართვა გაცემული, დანარჩენი შენდება უნებართვოდ. Ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში არ აქვთ პასუხები კითხვებზე, ვინ არის პროექტის ინვესტორი და ვინ გასცა მდინარის კალაპოტში მშენებლობის ნებართვა უკანონოდ. ხელვაჩაურის მერიაში მთავარი არხის კითხვებს არ პასუხობენ. ჩეჩერობის კომენტარს არ მოკეთებ. ისე რა მშენებლობა მიმდინარეობს? კოტეჯები როგორც და რისთვის, რა გამოყენებისთვის იქნება ეს დასასვენებელი კოტეჯები იქნება თუ როგორ იქნება? ანუ ზუსტად ახლა მასე ვერ გიპასუხოთ, არ ვიცი მასთან. არც ინვესტორი იცით ვინ არის? არა. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ორთაბათუმში კოტეჯების მშენებლობის ნებართვა 2021 წელს ქართულმა ოცნებამ გასცა. მას შემდეგ მდინარის კალაპოტში ეტაპობრივად 60-მდე კოტეჯი გაჩნდა. წყალმოვარდნის შემთხვევაში კი ყველა მათგანში ცხოვრება სიცოცხლისთვის სახიფათოა. დაუჩოქებელი საქართველოს სიმბოლო გიორგი ანწუხელიძე აგვისტოს ომის დროს რუსების ტყვეობაში არ გადაღდა. დღეს მისი წამებით მკვლელობიდან 15 წლის თავზე კი ხელისუფლება ეროვნული გმირის დანაბარების გაქრობას საზოგადოების მეხსიერებიდან ცდილობს. არასოდეს დანებდი ამ წარწერით ანწუხელიძის სტენსილი უშუალოდ პოლიციის ზედამხედველობით ქალაქის ქუჩებში რამდენჯერმე წაიშალა, თუმცა სამოქალაქო აქტივისტებმა ნახატი ყოველ ჯერზე კვლავ წაშლილ ადგილზე დააბრუნეს. არასდროს, არასდროს დანებდე. ეს 21 საუკუნის ქართველი გმირის მთავარი დანაბარებია. გიორგი ანწუხელიძე კი სახელია, რომელიც სამუდამოდ ჩაეწერა ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიაში და გაუტეხლობისა და სიმამაცის სიმბოლოდ იქცა. ესეა რა, დავდივარ, დავხეტიალ ამყეში, ამუღრანში და ეგრე ხომ არა, ამუღრანში. პანტიტელზონაზე ხანაც იქით, ხანაც აქეთ. ეს კი უკვე თბილისია, 9 აგვისტო, გიორგი ანწუხელიძის წამებიდან 15 წლის თავი. დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ ადგილას, სასტუმრო რუმსის კედელზე ეროვნული გმირის სტენსილს, დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები პოლიციის ზედამხედველობის ქვეშ შლიან. ანწუხელიძის გამოსახულება კედელზე აქტივისტებმა სასტუმროს ნებართვით დახატეს, თუმცა როგორც ჩანს, ის ხელისუფლებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ჩემი აზრით გრაფიტის წაშლა თან ისეთი გრაფიტის როგორიც არის ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის გრაფიტის წაშლა ემსახურება იმ პოლიტიკას, რომ ქართველებმა დავივიწყოთ თუ როგორ ვებძოდით რუსეთს. ეს არის რაღაც იმ პოლიტიკის ნაწილი, რომელიც აქვს საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას, მათ შორის როდესაც ჩნდება ანტისაოკუპაციო წარწერები, როდესაც ჩნდება წარწერები, რომლებიც პატივს მიაგებენ საქართველოს ეროვნულ გმირებს, ყველა მსგავს წარწერას ქართული რუსების ხელისუფლება მყისიერად ჩლის. ხელისუფლების ოპონენტები თანხმდებიან, რომ ეროვნული გმირის სტენსილს დასუფთავების სამსახური მართველი პარტიის დირექტივების გარეშე არ წაშლიდა. მიზანი კი ცხადად ასახავს იმ პოლიტიკას, რომელსაც დღეს ქართული ოცნება ატარებს. ქართული გმირის სტენსილი არ მოეწონათ იმ რუსებს, რომლებიც საქართველოში გადმოცხოვდნენ. აი ამ გმირებს მათ სიმბოლურ, ასე ვთქვათ, ყოფნას თბილისის ქუჩებში ებრძვიან, მათ შორის და სამწუხაროა და ყველაზე მეტად დასანანი არის ის, რომ სახელმწიფო სტრუქტურებს იყენებს კრემლი უკვე ოლიგარქის მეშვეობით აი ამ ბრძოლაში. საქართველოს ხელისუფლება შლის გიორგი ანწუხელიძის ქაქუცა ჩოლოყაშვილს, ასევე შლის უკრაინის დროშებს თბილისის ქუჩებში და ეს არის მათი ძალიან კაფიო პოლიტიკური პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი არიან პირდაპირ რუსები, რუსეთის წარმომადგენლობა საქართველოში.
S-a interesat vin gazda gangargule parom Gheorghe Anțuhelidze stensilic Tbilisis Kuchebidan unda gamkraliqo. Tumtsa pakti ertia, ra metoditats ar unda ibrzovos rusoma otsdeba. Kmirebis khsovna arsat kreba da Gheorghe Anțuhelidzis gamosakhuleba akhlats Rumsis kedelzea. Gaciroeba, umushavroba da sruli uimedoba, probleme bi chamonatvali utsvlelia gamosavali ki mkholod erti, emigratsia. 10000-ze metma chvenma tanamokhalakem es nabiji ukve gadadga, rats imas nishnavs rom sakartvelo dges emigratsiis kveqnad iktsa. Morik Jerze mzime statistika kulevam daadastura. Sakartvelo mosakhleobisgan itsleba uketesi tskhovrebis molodinshi, kartvelebi evropisa da sheertebuli shtatebis saemigratsio samsakhurs sakitkhaven, tumtsa upro khshirat kveqnidan gasakcevat legalur gza sirchevan. Sanam khelisupleba kveqnis shignit amtkitseps rom ekonomikuri aghmaoloba aks mosakhleoba mzime problemebis mogvarebis imedit sakartvelos stovebs. Mat adgils ki okupanti kveqnidan chamosakhlebuli rusetis mokhalakheebi igaveben. Ara mkonda me iseti khelpasi mandro davchinili qavi sakartveloshi. Virivit bodishi am sitqaze dilit gavdiodi 8 saatze. Daulis sam sadze mă odiodim, era mie sakmari sakalfas iar mkonia. Tamilo Tepnadze, Germania și samușaud ert celze meti arat zavida. Uțhokuega nași ertert restoran și mușaubsta nașa unipulit. Ekonomikulit insulis mkone, sakartveloshi samșuilsa da hutșuilișuil sarčens. Ojahis dat oeba sxobis mskausat mistuisac mzimeiqo. Tumca emigratsiis garda sxoagza veripova. Me Germania și var, Hamburgshi, kalak Hamburgshi, mușaub turkebis kafeshi. Eu uzlat am scorebas, devenili vara pazitidan, vikavit le bismandize turkeci, gađero vizgam, ratkom, da to le vise ara, iner da to je sođaks, hotișuri și lisbe bijavar, sami și lisbe davar. Eu sam onda kvapnis da to je bagiara, zalijan je ti sulimak, čem šilotan ugo, sakartulo și ugo da sakartulo s hajeri visum, ko čemu kargo, magram gađero vizgam, učeni tauro vizgam, metum gitka, me čem jazri, a mas dava fiksire proje, ara var ara ni ni kuma kopili, učeni tauro vizgam. Zalijan mi da sakartulo și roju ko scovriba iseti lagri da udardeli, magram aram goni je džerđero vizgam, ovo šem tkovisim da ise ime dimak. Kartvelebi sakartvelos stovebeni. 2022 წელს ჩვენი ქვეყანა მოქალაქეების რეკორდულმა რაოდენობამ დატოვა. Უცხო ქვეყანაში შემოსავლის მისაღებად ბოლო ერთ წელში 100000-ზე მეტი ადამიანი წავიდა. ბოლო საგანგაშო მონაცემებს PMCG კვლევითი ცენტრი აქვეყნებს. Kartvelebi საკუთარი ქვეყნიდან გაუსაძლის სიღარიბეს გაურბიან. Ამბობენ რომ სამშობლოში ვერ საქმდებიან. Სამსახურების დიდ ნაწილში კი უბრალოდ ძალიან დაბალი და შრომასთან შეუსაბამო ანაზღაურება. ემიგრაციის გზას დაადგნენ ახალგაზრდებიც, რომლებიც საქართველოში განვითარების პერსპექტივას ვეღარ ხედავენ. Ინდივიდუალური ვიყავი, შვილები მყავს, შობლები მყავს და ჩენა და მიხედვა ჭირდება მაგრამ მარტო პური არ არის, ეხლა პური იყიდო და დაждდი და შეჭამო, ჩაცმა გინდა და ხურვა გინდა, აი საავადმყოფო ამეთ ყველა დაიფაროს, წამალი გინდა, ძალიან ბევრი ხარჯია და ახლა გამომდინარე იძულებული ვიყავი, წამოვსულიყავი ევროპაში და მეშოვა რამე სამუშაო. აქ მუშაობ და აი კერძოდ ინტერნეტის კაბელებია და გავყავს ის კაბელები ჩვენ. არ არის რეალურად, რაც არ უნდა იძახო, მაშინ ჩვენ ახლა ამდენი ხალხი ემიგრაციაში როვარ წამოსულები, ტყუილა არის და ტყუილა ტოვებს ეს ხალხი ოჯახებს და შვილე. Am oglebuli arian, ai ojahi sitko, șuile mi sitko, da, zalian be ulave și cam oglebuli. Piraci sunt teren, tu ari samușao, tu șeile valo ceamo vides, da, sac des, da, se șemde, da, se șemde, uci sfat, economicura, zalian. Tavare, წერილის უნივერსიტეტში მოვაწყე კვების ტექნოლოგიის და ექსპერტიზის ფაკულტეტზე 4 წელი ვისწავლე, გადავიხადე თანხა, ავიღე დიპლომი, ანუ გავიდა დრო, მაგრამ სამსახური, ანუ ამასთან ეს ჩემი პროფესიით ვერსად ვერ ვიპოვე. ვმუშაობდი ხან მაღაზიაში, ხან კონსულტანტი ვიყავი, სამსახურები არ არის და თუ არის კიდე ანაზღაურებაც არ არის და ანუ გვიწევ შრომა და ნუ რა ვიცი რა. Da, magistrul გადაწყვიტა რომ წამოსულიყავი აქეთ. Ვიმყოფები Germaniaში, ემიგრაციაში, წელიწადი და ორი თვეა უკვე. Აქ ვმუშაობ ოჯახში ბებოსული. ყველა იძახოდა რომ არაფერი არ არის საკმარისი, აქ ვერაფერს ვერ შვებით და ყველა ცდილობს რომ წავიდეს და ანუ ელემენტარული საარსებო პირობები შეიქმნან, ანუ საქართველოსგან გასხვავებით, რაც იქ შემოსავალი აქვს, რავი. Მე მგონი არაფერში არავის არ კმარა.
ქვეყნიდან ქართველები გადიან, მათ ადგილს კი რუსები იკავებენ. Ექსპერტების აზრით კი ეს ქვეყნის უსაფრთხოებისთვის საგანგაშოა. Ოცნების ოპონენტები პრემიერ-მინისტრის ფუჭი ოპტიმიზმით სავსე გამოსვლებს პასუხობენ, სადაც ირაკლი ღარიბაშვილი ცდილობს სიღარიბის ზღვარზე მყოფი საკუთარი ხალხი დაარწმუნოს, რომ მათ სულაც არ უჭირთ. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ოცნებამ ხალხი ნამდვილად დაასაქმა, თუმცა არა საკუთარ ქვეყანაში, არამედ ემიგრაციაში, ოჯახებისგან შორს. Ხორება ჯვირდება, შემოსავლები არ იზრდება და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ყველას აქვს ელემენტარულად თვით გადარჩენის ინსტინქტები მოქმედებს ამ დროს. ჩვენ გვაქვს ტვინების გადინება, სამუშაო ძალის სერიოზული გადინება, დამლაგებელი ვერ ვიშოვე პირდაპირ გეტყვით რა. დამლაგებელი ადრე ურეკავდი რამდენიმე დამლაგებელი. ეხლა აი ერთი კვირის განმავლობაში დამლაგებელი ვერ ვიშოვე. ვისი კოორდინატებიც ჰქონდა ყველა წავიდა. Ზოგი საფრანგეთში, ზოგი გერმანიაში, ქართული ოცნების მაღალჩინოსნები მექსიკის გავლით როგორ იპარებიან შეერთებულ შტატებში. სამის პრეცედენტებიც ბევრია. ემიგრაცია ოცნებისთვის სასარგებლოა. ქვეყანას ხელისუფლებით უკმაყოფილო ადამიანები ტოვებენ, რაც საბოლოოდ არჩევნების შედეგებზეც აისახება. ეს კი ქართულ ოცნებას პოლიტიკურ სიცოცხლეს უხანგრძლივებს. ხოლოდ ბოლო 4 წლის განმავლობაში, ანუ 2023-24 თუ დაემატა, ერთი ბათუმის ოლქი ქალაქი დაიკარგა ქვეყნისთვის. ქართული ოცნებისთვის პოლიტიკურად ემიგრაცია არის მომგებიანი. აქ უკმაყოფილო უმუშევარი მოსახლეობა გადის უცხოეთში, სამუშაო ძალა მცირდება, მაგრამ მუშაობას მცირდება, როგორც საზაცელო ძალა უნდა იყოს, თუ ქვეყანა დაიცალა, რა თქმა უნდა, მუშაობა შემცირდება და იქნება და სამუშაო ადგილები იქმნება სხვა ქვეყნის მოქალაქეების მიერ. ზედა უცხოეთის მოქალაქეების მიერ, რომლებმაც 23000 ბიზნეს სტრუქტურა ჩამოაყალიბეს ამ წელიწადის განმავლობაში. Umushevroba, დაბალი ანაზღაურება, უპერსპექტივობა, რთულად ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, გაძვირებული ცხოვრება და უკიდურესი სიღარიბე. Მიზეზი ბევრია. Გამოსავალი კი ერთი, ქვეყნის დატოვება და ემიგრაციაში წასვლა. Უპერსპექტივოდაა დარჩენილი ანაკლიაც, ზღვისპირა კურორტი, რომელიც ტურისტული განვითარების ცენტრი უნდა ყოფილიყო. სოფელში არსებული უმძიმესი ვითარება დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა შეისწავლა. ახალი საგანგაშო კვლევა 2023 წლის ივლისში საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებში არსებულ ვითარებას შეეხება. ანაკლიაში ყვებიან, რომ განვითარების ნაცვლად ადგილობრივებს დაჭაობებული და ხელისუფლებისგან მიტოვებული სოფელი შერჩათ. Ადგილი სადაც მზე კაშკაშებდა, წყინავდა, საქართველოს მზე ამოდიოდა და აი რომ დააკვირდები, ეს მზე ჩაესვენა და ისევ ქართველი ხალხის, ისევ ქართველი ხალხის, რომელმაც ირწმუნა უფასო ფული, 5 მილიონი თითოსოფს, აი ეს რომ დაიჯერა, გაპარტახებული, ყოფილი ჩინური რესტორანი, სასუმრო ოქროსაწმისი, ეს კატასტროფა არის, კატასტროფა, განადგურებული არის, ანაკლია განმხური. რაც იყო ამის მომლო ლიზა პატრონის არ აღმოჩნდა. ხელისუფლებას რო არ აინტერესებს. აი აშკარად სახეზე არის, ამას რა პოლიტიკური კურთულებაც არ უნდა ქონდეს, არის სახეზე. ცერტი არ დასრულება, აგერ დგას დაუსრულებელი 10 წელია ძვირფასი რაღაცა. არაფერი არა. ყველა ხედავს ამას. საერთოდ ანაკლი არის მივიწყებული, კერძო ანაკლია. უკვე მე 11 წელია მიმდინარეობს პროექტების დასრულება, მაგრამ ფაქტი სახეზე არცერთი პროექტი არ არის დასრულებული. ყველაფერი ისეა, რაც იყო და ჩვენ კიდე ადგილობრივები ვწდილობთ, რომ რაღაცა შევინარჩუნოთ. Antisanitaria, მოუწესრიგებელი ვაგონები და გაუსაძლისი სიცხე. წლებია ოზურგეთი თბილისის მატარებლის მგზავრებს დედაქალაქამდე ამ ძიმე პირობებში უძევთ მგზავრობა. გურულების უკმაყოფილებას იწვევს ის ფაქტიც, რომ ეგრეთ წოდებული ჩქარი მატარებელი სინამდვილეში ძალიან ნელია და არა მხოლოდ გურულებისთვის. ოზურგეთიდან თბილისში ჩამოსვლას ძველი მატარებელი 9 საათს ანდომებს. სიცხეების დადგომასთან ერთად აღმოჩნდა, რომ ვაგონებში გაფუჭებულია კონდიცირების სისტემაც და ტემპერატურა ხშირ შემთხვევაში მატარებელში 42 გრადუსს აჭარბებს. ოზურგეთის რკინიგზის სადგურიდან ეს 4 ვაგონიანი შემადგენლობა თბილისისგან ისევ პრაქტიკულად სარიელი დაიწრება. დღეს მხოლოდ 2 ბილეთი გაიყიდა. მიზეზი ბევრია, თუმცა მთავარი ის პირობებია, რომელშიც გურულებს დედაქალაქისკენ მგზავრობა უწევთ. რამდენი ბილეთი გაიყიდა მაგალითად თბილისზე? შეიძლება გვიხსნა? ყოველი ბილეთი გაიყიდა, მაგრამ დღეს გაიყიდა 2-300. ძველმატარებელში ელემენტარულიც კი საოცნებოა. მოუწესრიგებელი საპირფარო შეებისა და კუპეებში ანტისანიტარიის გარდა გურული მგზავრები ცხელი ზაფხულის პირობებში გაუსაძლის სიცხესაც უჩივიან. მატარებელში გაფუჭებულია გაგრილების სისტემა, ამიტომ მგზავრებს მხოლოდ ის დარჩენიათ ვაგონის ფანჯრებს მუყაოს საყდენი შეუყენონ. თუმცა ესეც გამოსავალი არ არის. ამ ფოტოზე ჩანს, რომ მატარებლის ვაგონში 42 გრადუსი ფიქსირდება.
Gauzadris pirobebshi mgzavrebs qopna 9 saati uzevt. Soret am dros andomebs egre tsodebuli chkari matarebeli ozurgetidan tbilisi chasvlas. 2 saati sjirdeba ozurgeti batumis matarebels. Pirobebi akats mzibia. Gurulebis ukmaqopilebas itsvebs isits rom ukve 2 tselze meti arats shaikhsna ozurgeti tbilisis ghamis matarebeli. Amitom dedakhalakshi chasasvlalat akhla ozurgetlebs faktobrivat 2 dges sjirdebat. Chemi da bevris gamigonia rom ghamis matarebelia moxsnile ozurgets. Teli 2 dge ekargeba adamians. Zilit rom midi khar, dghe kho ikargeba ertsi dghe. Mere ukan kho unda dabrunde, es kho unda ikargeba 2 dghe. Tbilisis gadis 6 saate da chamodis 13 saate. Tbilisis 6 saate. Ro. Tbilisis gadis 9 saate da modis 6 saate. Egre tsodebuli chkari matarebeli ozurgetidan isev gavida. Gurulebis otsneba ki srabda komfortul mgzavrobaze isev zvel sadgurze darcha. Საქართველოს საკალათბურთო ეროვნული ნაკრები თბილისის საერთაშორისო თასის გამარჯვებულია. ფინალურ შეხვედრაში ქართველმა კალათბურთელებმა მონტენეგრო 84-79 დაამარცხეს. მატჩი ცოტა ხნის წინ დასრულდა, დავით ერაძე ესწრებოდა მონტენეგროსთან დაძაბულ შეხვედრას. ახლა ის მოგვიყვება უფრო მეც ეროვნული ნაკრების წარმატებული თამაშის შესახებ. გისმენთ, დავით. Diah es gamarjoba, Sakartvelos nakrebs, zalian chirdeboda im shekhvedrebis shemdeg, romelis chvenma nakrebma soplios chempionatis mosamzadebeli etapis ganmalobashi chaatara, mogixenebat jer Italiashi, kholo shemdeg Baltiis kveqnebshi Sakartvelos nakrebi Lietuasa da Latviastanats damartsda da garkouli pesimizmits gauchda gulshematqivars, tuntsa amas tavisi axsnats khonda nakrebs ert-erti lideri Goga Bitadze verekhmareboda am shekhvedrebshi, kholo Gheorghe-ndelma da Gushindelma shekhvedramat 9-0 ramkhela zalats aris Bitadze Sakartvelos nakrebistvis. Bitadzem dges gunts 21 kula sheezdzina is orive nakrebis shemadgelnobashi sauketeso iqo aseve zalyan magari matchvenebeli khonda mas rogor sakutar parze aseve dafarebebis mkhriv 6-6 moxsna da 6 dafareba miitvala Goga Bitadzem da is ukes sauketeso formashi shekhvteba soplio chempionats Goga Bitadzis garda autsiloblat unda gamo Chiot Tadmak Padeni Romelmat, Schrameti Kulashezina, Nakrebs, Gardamisa, Urkulian Zwars, Nakrebis Kidev Samakalar Butelmagada Abija Eseniarian, Tornike Schengelia, Totmeti Kulit, Tati Kulit, Mamuk Elashuli da Sanadze, Undait Kwasrom, Dreonde, Mashekwedram, Kalar Butelev, Zalian Dadebitat Ari Kwes Titol Machel Nakrebis Kalar Butelmada Isinian Bobenom, Es Mukti Romelitz, Mat Samsukhrot, Arts to Gadach Edil. Tbilisi arenidan miaqt uke Japoniashi autsobat gaqveba da gundi ibrzoleps gupuri etapis dasazlevat. Zalian kai tamashi iqo ravi khalda da romeldeba. Avi iqo di pozitivi gundi va da avi bagavi tamashi da. Gaqveba es mukti 100%-ian. Sakhshi tamashi shuda an gokhvareba. Toni panemis tinda madeba qolas mtkhovi. Gaqveba zalian saintereso mosamzadebel periodi daviaret. Arăt i-am făcut aburitest matchi chavatare, dar nu am găsit nici o cedrăpci. Dăm am jucat bismopar, vom epoa, dar cei mai buni miști mașii, poți mișnelovani arzda. Cei care sunt motivați a arisat tămași, așa e zaria mișnelovani aro. Peset mutze, tăsva, tăuza cele bune bismi samba, am băuși, ro. Iți detale de razet, vimușaule, ce te vași, da dat vași, tu bastrule, toret, pe la peric argat gamos.
მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ხვალ საქართველოს ნაკრები ირანის წინააღმდეგ უკვე დახურულ შეხვედრას გამართავს. ამ შეხვედრას მაყურებელი ვერ დაესწრება. ეს იქნება ბოლო, ასე ვთქვათ, შტრიხების შეტანა იმ კომბინაციებში, რომელიც ნაკრებს დასჭირდება უკვე იაპონიაში, სადაც მსოფლიო ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის მატჩებს ჩაატარებს საქართველოს ნაკრები. ხოლო 7 მეჩი უკვე ჩვენი კალათბურთელები ოკინავასკენ აიღებენ გეს. სწორედ ამ ქალაქში გამართავს სამივე შეხვედრა საქართველოს ნაკრები. 26 აგვისტოს დაიწყებს საქართველოს ნაკრები თავის მსოფლიო ჩემპიონატზე სადებიუტო შეხვედრას კაპოვერდეს ნაკრების წინააღმდეგ. 28 აგვისტოს უკვე ჩვენი მეტოქე იქნება ამ მსოფლიო ჩემპიონატის ერთ-ერთი გამორჩეული ნაკრები სლოვენია, ხოლო 30 აგვისტოს ჯგუფის ბოლო შეხვედრას საქართველოს ნაკრები ვენესუელას წინააღმდეგ გამართავს. უნდა ვთქვათ, რომ ეს არის მართლაც სადებიუტო მსოფლიო ჩემპიონატი და ძალიან ბევრს ნიშნავს ის არა მხოლოდ ამ კალათბურთელებისთვის, არამედ ქართული კალათბურთის მომავლისთვისაც. დაველოდოთ, მე ძალიან მაინტერესებს, როგორ განვითარდება პროცესები უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე და რამდენად გაყვებათ ეს მუხტი, დღევანდელი მუხტი ქართულ კალათბურთელს. რომ არა ეთერი, ვიცი რომ შენ ჩვენთან ერთად იქნებოდი თათია ამ დარბაში ნამდვილად. ნამდვილად ერთ-ერთი გულშემატკივარი ვიქნებოდი მენც დარბაში, თუმცა აქედანაც არანაკლებ გულშემატკივრობდი ჩვენს კალათბურთელებს. ეს იყო დავით ერაძის ჩართვა. ასეთი იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9 საათზე. მთავარი საინფორმაციო სამსახური ხვალ განაგრძობს მუშაობას. მე კი ამით გემშვიდობებით ნახავთ.